საქართველოში ახალი სახალხო მოძრაობა დაფუძნდა, რომლის მიზნად ქართული ღირებულებების, ტრადიციებისა და ეროვნული იდენტობის დაცვა სახელდება. ინიციატივის შესახებ MMA-ის მებრძოლმა გიორგი ქართველიშვილმა დღევანდელ ბრიფინგზე განაცხადა. მისივე თქმით, მოძრაობის წევრები მზად იქნებიან ამ მიზნისთვის ნებისმიერი რისკი, მათ შორის პატიმრობაც აიღონ. ქართული ოცნება ინიციატივას დადებით და დაფასებს. ოპოზიცია კი მიიჩნევს, რომ მსგავსი მოძრაობა მორალის პოლიციის შექმნის, ძალადობისა და ანგარიშწორების ახალისების საფრთხეს შეიცავს. რატომ გახდა ეს ინიციატივა ხელისუფლებისთვის მისაღები, ოპოზიციისთვის კი მიუღებელი? თემაზე უფრო ვრცლად მერაბ პაპაშვილი ისაუბრებს პირდაპირ ეთერში. მერაბ, გისმენთ. ქართველიშვილი ამბობს, რომ მას ამ ქვეყნისთვის ძალიან ბევრი რამ გაუკეთებია, თუმცა მისივე განცხადებით დადგა დრო, რომ მან საკუთარი ენერგია კიდევ სხვა საქმეს მოახმაროს, რაც გულისხმობს ქართული ეროვნული იდენტობის გამტკიცებას და ეკლესიის მხარდაჭერას. როგორც ქართველიშვილი ამბობს, ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში გარედან აქტიურდება ქართული ეკლესიის კულტურის და იდენტობის წინააღმდეგ მიზანმიმართული შეტევა, ამიტომაც ამბობენ, რომ ის და მისი თანამოაზრეები დაიცავენ სწორედ ამ იდენტობას ნებისმიერ ფასად. ეს ფასი კი მისი განცხადებით შეიძლება იყოს ერთის მხრივ პატიმრობა, მეორეს მხრივ კი მათი ჯანმრთელობა და სიცოცხლე, თუმცა როგორც თავად ამბობენ, ამისთვის მზად არიან. მედიამ ცხადია დასვა კითხვა, აქვს თუ არა რაიმე შემხებლობა ამ ახალ წამოწყებას მმართველი გუნდის ინტერესებთან, თუმცა უარყო დღეს ქართველიშვილმა ნებისმიერი კავშირი მათსა და პარტია ქართულ ოცნებას შორის. სპეციალური ბრიფინგი, რომელიც დღეს გაიმართა, მას 5 ადამიანი ესწრებოდა, თუმცა მათგან მხოლოდ ერთმა ისაუბრა. მისი განცხადებით, ქართველი ვერ მოითმეს შეურაცხყოფას, იმ შეურაცხყოფას, რომლის მთავარი სამიზნეც ქართული ეკლესია და ეროვნული ინტერესებია. ქართული ხალხისთვის საამაყო წინაპრების კულტურისა და იდენტობის შეურაცხყოფა, მხოლოდ ეროვნული ღირებულებების გაუფასურებას ისახავს მიზნად. დღეიდან ჩვენი საინიციატივო ჯგუფი ქართული ღირებულებების, ფასეულობებისა და ტრადიციების დასაცავად აფუძნებს სახალხო მოძრაობას და უცხოეთიდან დაფინანსებული გარე ინტერესების მონურმორჩილებაში მყოფი გაუკუღმართებული იდეოლოგიის მქონე ადამიანებს და მათგან შემდგარი ჯგუფების წინააღმდეგ იწყებს ბრძოლას. თუ კი ჩვენ კულტურისა, ეროვნული იდენტობისა და დაცვისთვის იქნება აუცილებელი, არანაირ საფრთხეს არ მოვერიდებით. მზად ვარ თითოეული ჩვენი ქმედებაზე ვაგოთ პასუხი, საჭიროების შემთხვევაში ციხეშიც კი წავიდეთ. ის თუ არა ეს მორალის პოლიციის ჩამოყალიბების მცდელობა, რასაც ვხედავთ ჩვენ მრავალი ათეული წელია თუნდაც ირანში, ამ კითხვას სვამენ ხელისუფლების ოპონენტები და იურისტები, როგორც სპეციალისტები ამბობენ, იმ ორგანიზაციის საქმიანობა, რომელმაც თავშივე განაცხადა ირიბად თუ ღიად, რომ მათი საქმიანობის ერთ-ერთი მთავარი ასპექტი იქნება ძალადობა, უნდა აიკრძალოს. ფიქრობენ, რომ საგამოძიებო უწყებას ახლა აქვს საკმარისზე მეტი საბაბი იმისა, რომ დაიწყოს მოკვლევა, რას გეგმავს და რაზე მუშაობს ეს ახლა დაფუძნებული ორგანიზაცია. მათივე განცხადებით, თუ უახლოეს პერიოდში ეს საფრთხე არ აღმოიფხვრება და მმართველი გუნდი ძალადობას საკუთარ ნებაზე მიუშვებს, ეს შეიძლება გადაიზარდოს ისეთ ქაოსში, რომელსაც მმართველი ძალა ვეღარ გააკონტროლებს. პრაქტიკულად სოციალური ძალადობის დაანონსება ხო უკვე შეიცავს დანაშაულის ნიშნებს და ის მინიმუმ გამოძიების საგანი უნდა გახდეს, რაც ჯგუფური ძალადობის ორგანიზების ხო გაცხადებისა და მომზადების პირველ ეტაპს ასახავს. ცეცხლთან თამაშია, იმიტომ რომ ასეთი ჯგუფების მხრიდან ხო უკანონო ქმედებები, დანაშაულებრივი ქმედებები რეფორმებს მიიღებს, ამის განჭვრეტა ძალიან რთულია, მაგალითად იგივე ივლისის მოვლენები რო განვიხილოთ, თავის დროს ალტინფოს მოვლენების, ხო შესაძლოა ამ ხარისხის ძალადობისა და ესკალაციის სცენარი არ უნდოდა ხო რეჟიმს. ჩვენი სისხლისამართლის კანონმდებლობა დასჯადად აცხადებს ისეთი დაჯგუფების შექმნას, რომლის ერთ-ერთი მიზანიც არის ძალადობა, ანგარიშწორება და რომლის მიზანიც არის საზოგადოებრივი წესრიგის დარღვევა, ხო, უგულებელყოფა. და კანონმდებლობის ლოგიკა ის არის, რომ არ არის აუცილებელი მაინც ამ ძალადობრივმა ჯგუფმა, ან მისმა რომელიმე წევრმა უშუალოდ ჩაიდინოს დანაშაული. თავისთავად უკვე დაფუძნება მსგავსი მიზნით და ორგანიზება და მასში წევრობა უკვე განეკუთვნება სასამართლობრივ დანაშაულს. მმართველი გუნდის ცალკეული წევრები ამბობენ, რომ რადგან ამ ახალი მოძრაობის წევრები ღიად გამოთქვამენ ამგვარი სახის გაფრთხილებას, ეს გაფრთხილება ყველამ უნდა გაითავისოს, ვინც აპირებდა ან დააპირა აქამდე შეურაცხყოფის მიყენება ქართველი ხალხისთვის. აი ამ განცხადებამ გააჩინა
განცდა იმისა, რომ ხომ არ შეეგუა მმართველი გუნდი იმ რიტორიკას, რომელიც აქვს ამ ახალ მოძრაობას, თუმცა მათივე განცხადებით არავის არ უნდა ჰქონდეს მოქალაქეების შეურაცხყოფის უფლება, თუმცა აქვე ამატებენ იმასაც, რომ ძალადობა არის მიუღებელი. ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ ეს არის ღიად ძალადობრივი ჯგუფის ჩამოყალიბების მცდელობა, რომლის უკანაც მათი განცხადებით დგას მმართველი ძალა. ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ თუ უახლოეს პერიოდში საგამოძიებო უწყება ამ ახალი მოძრაობის საქმიანობას არ შეისწავლის, ეს მათი განცხადებით დასტური იქნება იმისა, რომ ახალი წამოწყების უკან არა ცალკეული MMA-ის ცალკეული მებრძოლი, არამედ ქართული ოცნება დგას. საჯაროდ აქვთ დაანონსებული ამ მოძრაობას, რომ ყისიერი რეაგირება იქნებათ, ამიტომ ყველამ გააკონტროლოს თავი, რომ ადამიანის ღირსებას არ შეეხო. ვიღაც თუ აი ამ შეთანხმების და ჩვენი მორალური, სოციალური, ეთიკური სტანდარტების დარღვევას გადაწყვეტს, არც უნდა გაუკვირდეს, რომ ყისიერი რეაგირება მოყვება, თუმცა კიდევ ერთხელ დავაზუსტებ, რომ ფიზიკური ანგარიშწორება არ უნდა იყოს ფორმა. კარგია, როდესაც ადამიანებს აქვს სურვილი, რომ დაიცვან ხმა აღიმაღლონ ქვეყნის კულტურის, ქვეყნის რწმენის, ადამიანების უფლებების, ისტორიის წინააღმდეგ მიზანმიმართულ ქმედებებზე. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი უნდა მოხდეს კანონის დაცვით. სახელმწიფო გამოვა თანამონაწილე იმ ძალიან ცუდი პროცესების, რაც შეიძლება ამ გადაწყვეტილებას მოყვას. ეს იქნება ძალადობა თავისუფალ აზრზე, ძალადობა გამოხატვის თავისუფლებაზე, ძალადობა შეკრების თავისუფლებაზე. ახალი რაღაც მოძალადე ჯგუფები აპირებენ თავისი შეხედულებით სრულიად გაურკვეველი მიზეზით იძალადონ ყველაზე, ვინც კი არ მოეწოდება. ბატონი ქართველიშვილი სასტრაფოდ უნდა დაიბაროს საგამოძიებო ორგანოებმა. რაც მეც სისულელეს ჩაიტენს ქართული ოცნება, რაც ეს ამ ასეთ ბანდებს შექმნის, ეს სულ იქნება მათი დასასრულის დაჩქარებისკენ გადადგმული ნაბიჯი. ყველაფერი დაიწყო იმით, რომ გასულ კვირას იუმორისტ ონისე ოქრიაშვილზე განხორციელდა ფიზიკური ანგარიშწორება, თავდამსხმელები და მისი მხარდამჭერები ამბობენ, რომ არავის არ უნდა ჰქონდეს უფლება, მათ შორის მაგალითად იუმორისტს, რომ შეურაცხყოფა მიაყენოს საკუთარი ხუმრობით ქართველ ხალხს, თუმცა ხელისუფლების ოპონენტები და ყველა ის ადამიანი, ვინც ემხრობა გამოხატვის თავისუფლებას, ამბობს, რომ იუმორისტის ფიზიკურად დასჯა მისი ხუმრობის გამო ეს არის წარმოუდგენელი. მათივე განცხადებით, რაიმე ახალი მოძრაობის შექმნა, რომელიც ღიად ემუქრება კრიტიკულად განწყობილ ადამიანებს, მათი შეფასებით, ამგვარი ვითარება ხდება მხოლოდ იმ ქვეყნებში, სადაც დემოკრატიის ხარისხი ძალიან დაბალია.